Korshish. მქონე პირთა საინიციატივო ჯგუფი შეიქმნა. Უახლოეს დღეებში ჯგუფი ორგანიზაციის სტატუსს მიიღებს. მისი მიზანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებაში ინტეგრაცია. იგეგმება სხვადასხვა სასწავლო პროექტებიც. ორგანიზაციის მიზანი არის ჩვენი ადაპტირება გარემოში. ქალაქში გვინდა რომ მოვახდინოთ პანდუსირება, ეკლესიები იქნება თუ ნებისმიერი ობიექტები გვინდა მოახდინოთ გასულები სპორტული ღონისძიებები, ტრენინგები, სემინარები, რათა რომ ხალხმა ინფორმაცია მიიღოს ჩვენზე და ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ